Христе Асна. Христе Асна. Христе Асна. Ყველა ზგილას აქვს პირა ცხოვრობას. Ეს არის უდიდესი საეკლესიო დღესასწაული. Თანასწორი აღდგომისა. Და დღესვე, დღევანდელ დღეს, ეწოდება თომას კვირიათე. Ეს არის ის დღე, როცა თომამ ეჭვი შეიტანა მაცხოვრის აღდგომაში, როცა ყველამ ნახა აღდგომილი მაცხოვარი და თომამ თქვა, რომ თუ არ დავინახავ და არ შევეხები ჭრილობას ხელსა და ფეხსა და გვერდსა ზედა არავიწამე. Და გამოეცხადა თომას მაცხოვარი და თომამ დავარდა მუხლებზე და თქვა: უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. აი დღეს ჩვენ დღევართ ღვთის წინაშე და ვამბობთ: უფალი ჩვენი და ღმერთი ჩვენი. დიდება და მადლობა უფალს, რომ გვაზრებს ჩვენ იმედს, იმედს ცხოვრებისა, იმედს მომავალი არსებობისა. პირა ცხოვრობის მადლი შეგეწიოთ თქვენ და საქართველოს. დღეს ჩვენ ვლოცავთ შემდეგ გვარებს: ბერძენი შვილებს, ვაენდურაშვილებს, კლდიაშვილებს, ზაქაიძეებს, მამასახლისებს, დუდაურებს, ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიერებთ, გაგამრავლოთ.